როდესაც ახალშობილი იბადება, ალბათ იცით, რომ იბადება როგორც ტესი და ტირის. Ну, რატომ ტირის? ეს ალბათ არის მუდმივი შეკითხვა. ყველა ბავშვი, რომელიც იბადება, აბსოლუტურად ყველა ტირის. რას ნიშნავს ეს და რატომ ტირიან ბავშვები დაბადებისას? პირველ რიგში ჩვენ კარგად ვიცით, რომ როდესაც მოსატყოფლის პერიოდში ბავშვი არის დედის, ასე ვთქვათ, მუცელში, ასე საშვილო ხმოში, ასე შემთხვევაში ის არის ძალიან თბილად, მას არ ატუხებს სინათლე, მას არ ატუხებს სიცივე, მას არ ატუხებს ხმაური. ის გრძნობს დედის სითბოს, დედის სუნთქვას, დედის გულისცემას და არის არაჩვეულებრივ გარემოში იმყოფება. როგორც კი იბადება ბავშვი, ეს ყველაფერი იცვლება. იმწუჩი ხვდება სიცივეში, ძალიან უხვად სინათლეში, ასე ვთქვათ, სიბნელიდან, ხმაურში და რასაკვირველია, ამის გამო ის ტირის. და რაც მთავარია, ასე დროს მარტოობის შეგრძნება აქვს. ანუ ბავშვი, რომელიც იმყოფებოდა აბსოლუტურად დედის მზრუნველობის ქვეშ, უცებ რჩება მარტო. აი, სწორედ ამიტომაც ტირის. და რას ვაკეთებთ ჩვენ ექიმები პირველ რიგში? რასაკვირველია, პირველ რიგში ჩვენ ვაწვეთ მას დედის სხეულზე, გულმკერდზე და როგორც კი ის იგრძნობს დედის სითბოს, დედის სუნთქვას, დედის გულისცემას, იმ წუთში ჩუმდება და იმ წუთში წყნარდება. ეს სხვათა შორის დაბადებისთანავე, ეს არის სითბური ჯაჭვი, რომელიც გამოიხატება იმაში, რომ თავიდანვე ვაცმევთ თბილად, თავზე ვახურავთ თბილად, გულმკერდზე ვაწვენ და ზემოდან სითბოს ვაფარებთ, ესე იგი თბილ საფენს იმისათვის, რომ არ შეცივდეს. და აი ამ მომენტს სწორედ ქვია სითბური ჯაჭვი და ერთ-ერთი კომპონენტი არის კანის კანთან კონტაქტი. ანუ ადამიანი, ესე იგი ბავშვი ამ შემთხვევაში ხდება დედასთან უშუალოდ შეხებაში. ეს რატომ არის ძალიან მნიშვნელოვანი? იმიტომ რომ გარემო არის გავსებული მიკრობებით და ეს მიკრობები რომ არ დასახლდეს ბავშვის ორგანიზმში, ჩვენ გვირჩევია რომ მისთვის ნაცნობი მიკროორგანიზმებით მოითესოს მთელი მისი ორგანიზმი, ვინაიდან იმას ის უკვე შეგუებულია და მასზე ის ცუდ ძალიანას არ ახდენს.